ნაციონალური კოდექსი საქართველოს ეროვნული პატრიოტული კრების პარტია აქცენტები არის ამ აღნიშნულ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც ხალაში მოხდა სამწუხაროდ, კონკრეტული სამართალდამღები ამ ეტაპისთვის გამოვლენილი არ არის. Სანქცია ითვალისწინებს საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღებათა კოდექსის 58 მუხლი 200-დან 300 ლარამდე დაჯარიმებას. Ფიზიკური პირების, ხოლო იურიდიული პირებისთვის 1000 ლარამდე ჯარიმას. Ამ ეტაპისთვის ჩამოერთვა ახსნა განმარტებები ახლო ცხოვრებ მოსახლეობას, რომელმაც ფაქტი დაგვიდასტურეს, რომ მოხდა ჩაყრა ღამის საათებში, მაგრამ კონკრეტული პირი ამ ეტაპისთვის გამოვლენილი არ არის.